ჩამოყალიბდეთ, რომ ამერიკელები არასერიოზულად უყურებენ ისეთ სამსახურებს, სადაც მუშაობდი 3 თვე, 5 თვე, 1 წელი, წელიწად-ნახევარი. ამერიკელისთვის მიუღებელია, რომ შენ თუ კი სამსახური ნახე და დაიწყე, 1 წელიც არ გასულა და ტოვებ სამსახურს, ძალიან ცუდად უყურებენ. ჩემი ერთი სამსახური მაგალითად თუ კი ხედავს, რომ ადამიანს 3 წელზე ნაკლები აქვს რომელიმე სამსახურში ნამუშევარი და მაგალითად აი 4 წლის განმავლობაში 2 ან 3 სამსახურში აქვს ნამუშევარი და ეს არის სულ მისი გამოცდილება, არ დაურეკავს. მხოლოდ იმიტომ, რომ მისმა პრაქტიკამ აჩვენა, რომ ესეთი ადამიანი რაც არ უნდა კარგ სამსახურში დააწყებინოს ჩემმა კომპანიამ მუშაობა, მალე დატოვებს სამსახურს. რაც უფრო მალე ტოვებს ადამიანი ამერიკაში სამსახურს და მიდის სამსახურიდან, კომპანიას კადრი უჯდება ძალიან ძვირი. ამ კადრის დაზღვევა, ტაქსები და ასე შემდეგ. მეორე მომენტი არის ის, რომ ქართველებს განსაკუთრებით ეშლებათ ამერიკაში რომ ჩამოდიან, CV-ს ეძახიან რეზიუმეს. ამერიკაში რეზიუმე არის სულ სხვა რაღაც, CV არის სულ სხვა რაღაც. CV არის ძირითადად აკადემიურ სფეროში, რომელიც აღწერს შენ პროფესიულ და კარიერულ ისტორიას დეტალურად, ხოლო რეზიუმე არის როგორც წესი მაქსიმუმ იშვიათ შემთხვევებში გვერდნახევარი, მაგრამ ერთგვერდიანი სტანდარტული მოკლე რეზიუმე და ამასაც თავისი ტექნიკა აქვს, როგორ უნდა იყოს დღევანდელი რეზიუმე და წერილი და გაკეთებული. იმიტომ რომ თუ კი კომპანია ამერიკაში არ არის 5-კაციანი კომპანია და არის ცოტა მოზრდილი 20-30-50 კაციანი კომპანია, ისინი აუცილებლად ხმარობენ ATS სისტემას. ეს ATS სისტემა არის ძალიან ტექნოლოგია ამერიკული, რომელსაც იყენებს ნებისმიერი დასაქმების HR დეპარტამენტი ან ნებისმიერი დასაქმების სააგენტო. ყველა დასაქმების სააგენტო ATS სისტემაზეა. შესაბამისად, ყველა რეზიუმე უნდა მორგებული იყოს ამ ATS სისტემაზე. ეს და რატომ? ATS სისტემა პირდაპირ აიდენტიფიცირებს და აგდებს იმ ასპექტებს ადამიანის რეზიუმეში, რომელიც მოდის შესაბამისობაში კონკრეტულ პროფესიასთან. მაგალითად, შეგვიძლია ავიღოთ პროფესია call center-ის ოპერატორი. თუ კი მაგალითად ჩვენ აგზავნი call center-ის ოპერატორობაზე ძალიან საბაზისო ჩვეულებრივი სამსახურზე განაცხადს და შენ ამბობ, რომ მე აქ მიმუშავია და აი წინა გამოცდილებაც მსგავსი მაქვს, ხო? შესაბამისად, აი რომ წარმოვიდგინოთ, მინიმუმ 3-გან უნდა გამოჩნდეს customer service, აი ეს სიტყვა ან სიტყვათა შეთანხმება, იმიტომ რომ სათაურში და შენი პოზიციის დასახელებაში ყველა ვარიანტში გამოჩნდება, შენ პროფესიულ მიმოხილვაში, სადღაც რასაკეთებდი ერთხელ მაინც ხო ახსენებ, გამოჩნდება და job description-ში თუ ერთგან მაინც გაქვს ამაზე ნამუშევარი, ხო ყველა ვარიანტში გამოჩნდება. ხოლო თუ ორ სამსახურში გაქვს ნამუშევარი, მინიმუმ 7-8-ჯერ გამოჩნდება ეს ერთ და იგივე ტერმინი. რეკრუტერები ჩემი მაგალითად ერთ სამსახურში ზუსტად 5-დან 6 წამამდე ჭირდებათ პერიოდში, რომ გადაწყვიტონ ადამიანს უნდა დაურეკონ თუ არა. და ამისი ტექნიკები მათ უკვე გამომუშავებული აქვთ. შესაბამისად, თუ კი რაზეც გზავნით, ის ტერმინი უნდა მინიმუმ 3-ჯერ მეორდებოდეს თქვენ რეზიუმეში ტექსტობრივად, იმიტომ რომ თქვენ რეზიუმეს დეტალურად არავინ არ კითხულობს, თქვენი რეზიუმე მხოლოდ იმისთვის სჭირდება რეკრუტერს, რომ გადახედოს